Böyle ki itha isme ve gönle biz kampı nevastan da kavşirebit. İyo atmi da iyo anesin ya saks net kami. Lots istros xolo dangelozeps ar ebnevat gönle baos. Aret ram kangu imartotu. Ha tu böyle rame itha dasmul da gisa ubriye sevgi uko gisa ubriye. Magram orisi tut mayın sütkuru. Gönle ba adam ya sebne var artık mavda da ama tavisi mizeze biyak magram. İs fakti rom artu angelozeps ar ebnevat gönle ba. Eşin argadılsın, imiş uflabasır. O çiğn ko mainz kane bagıb nevada, avar avar aferi agar uygunat. Çiğn ko angeloze bi ara vardı. Çiğn magas koer bitmedi. Ama tomar istim. Nasıl ki wins mar kulubs, is upro kane ve mokrepilat lotsulubs. İmi tolasat mazgari mutsli lotsada saat tavşe kave bulim şiheri katsis lotsa ara. Upro matasri gebuliyam, fikrebi matasri gebuliyam. Saat ise ki im adamianis lotsa romelitsem. Რომელიც ასე ღმერთია უპირველესი და ძვირფასია ეს ლოცვა, ანუ სიმდიდრეა ეს ლოცვა მისთვის და სადაც არის საუნჯე შენი, მუნცა იყოს გული შენიო, სადაც შენი სიმდიდრეა, შენი გულიც იქ არის. ხო. თუ ჩვენი სიმდიდრე მიწიერშია, მაშინ მიწიერს დასტრიალებს ჩვენი ფიქრები. თუ ჩვენი სიმდიდრე სულიერშია, მაშინ სულიერს და უფრო ნაკლებად გაგვებნევა გონება. თან ამასთან აი თუ დავაკვირდებით ზოგჯერ არის ასეთი რამე, რომ მაგალითად რაღაცა საკითხი გვაქვს გადასაჭრელი და დავიწყეთ ლოცვა და მაშინ მოგვივიდა ფიქრები, რა თითქოს აი რა კარგი გამოსავალი მოვიდა მე რომ მაინტერესებდა იმასთან დაკავშირებით და ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს ეთყობა ჩემი ლოცვის შედეგია, რომ მე ესეთი კარგი გამოსავალი მომივიდა თავში ფიქრები და ფიქრობს რომ მოდი ახლა ვიფიქრებ ამას. არასწორია ეს. რატომ? იმიტომ რომ ღმერთისგან რო ყოფილიყო ის ლოცვამდეც მოვიდოდა. და ლოცვაში ხელს არ შეგიშლიდა. როგორ შენ ღმერთს ესაუბრები და ღმერთი ამაში ხელს გიშლის? ესე იგი სულიწმინდა თავის თავს ეწინააღმდეგება? ეს ეშმაკისგან არის, იმიტომ რომ შეგაშლიდეს. ერთ-ერთ პატერიქშია ერთ-ერთ მამას გამოეცხადა ლოცვის დროს ანგელოზი, უფრო სწორად ანგელოზის სახით დაცემული ძალა და ეს ბერი გოლიერი ჩანდა და მან უთხრა რომ შენ რო ღვთისგან იყო ლოცვის დროს არ მოხვიდოდი აქვე, ანუ ხელს არ შემიშლიდი ლოცვაში, ესე იგი არ ხარ შენ ღვთისგან. ხო, ასე რომ აი ან მაგალითად აი ემზადები ლოცვისთვის, აიღე ლოცვის წიგნი, დაიწყე ლოცვა და ამ დროს რეკავს ტელეფონს. ეს რომ ახლა ღვთისგან იყოს, ორი წამით ადრე ხო შეეძლო იმას დაერეკა. ესე იგი რაღაცაშია საქმე. ხო, ამიტომ რაღაცნაირად გონიერება არის საჭირო.